Гестерлавши сакартвелос регионул гамитарებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტმა 6-თვიანი კამპანიის საგზაო უსაფრთხოება პრეზენტაცია გამართა. პრეზენტაცია საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარემ და ფონდმა პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის წარადგინეს. ღონისძიებას ადგილობრივი ხელისუფლების განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები და სხვადასხვა საჯარო სკოლების დირექტორები ესწრებოდნენ. საავტომობილო გზების დეპარტამენტი საგზაო უსაფრთხოების შესახებ საზოგადოების ცნობიერების ამაღლების მიზნით კამპანიას 26 თებერვლიდან იწყებს, რომელიც 6 თვე გაგრძელდება.